ცნობილი მსახიობი და იტალიური ნეორეალიზმის ერთ-ერთი გამორჩეული სახე და მის იტალია ლუჩია ბოზე 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. მიზეზი კორონავირუსი გახდა. მსახიობმა წლების განმავლობაში არაერთი აღიარება მოიპოვა. პირველი მიქელანჯელო ანტონიონის ფილმებს ერთი სიყვარულის ქრონიკა და ქალი კამელიების გარეშე უკავშირდება. როგორც ცნობილია, ის მსოფლიოში ცნობილ ესპანელ მატადორზე ლუის მიგელ დომინგინზე იყო დაქორწინებული. გათხოვების შემდეგ მის სამსახიობო კარიერაში დიდხნიანი პაუზა გაჩნდა. ლუჩია ბოზეს და მიგელს ახლო მეგობრობა აკავშირებდათ გენიალურ პაბლო პიკასოსთან, რომლის ვილას ხშირად სტუმრობდნენ კანში შვილებთან ერთად. აღსანიშნავია, რომ პიკასომ 40-მდე ნახატი აჩუქა ლუჩიას და მიგელს. კორონავირუსის პანდემიის გამო ვარსკვლავების უმეტესობა თვით იზოლაციაშია. მათ შორისაა ჯენიფერ ენისტონიც, რომელიც სოციალური ქსელის მომხმარებლებსა და გამომწერებს სახალისო ფოტო და ვიდეო მასალით ართობს. 51 წლის ენისტონმა ამჯერად გადაწყვიტა დრო სახლის დალაგებასა და ძველი ტანსაცმლის გადარჩევას დაუთმოს. ენისტონი ინსტაგრამზე საკუთარი გარდერობიდან სხვადასხვა სტილის სამოსში პოზირებს და ამბობს, რომ ბევრი კოსტუმი მივიწყებული ჰქონდა. მსახიობის თქმით, ეს კარგი დროა ძველი სამოსის გადასარჩევად.